Omsk გამოქცეული უკრაინელები ღია ცისქვეშ რჩებიან დევნილებს, რომლებიც ქობულეთსა და გონიოში სასტუმროებში იყვნენ გაჩერებულნი, დროებითი საცხოვრებლები დააცლევინეს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით მეგობარი ქვეყნიდან პუტინის ომს გამორიდებულმა მოქალაქეებმა 1 აგვისტოდან განთავსების ობიექტები უნდა დატოვონ. მიმდინარე წლის 15 ივლისიდან საქართველოში მცხოვრები უკრაინელებისთვის სოციალურ-ეკონომიკური მხარდაჭერის პროგრამა ამოქმედდა, რომლის ფარგლებში ოჯახზე თვეში 300 ლარი, ხოლო ოჯახის თითოეულ წევრზე 45 ხუთილარი გაიცემა. ლტოვილების თქმით, ამ თანხით საცხოვრებელი ბინების მოძიება ბათუმსა და ქობულეთში ფაქტობრივად შეუძლებელია. სხვა შემოსავალი კი არ აქვთ. უკრაინელ ლტოვილებთან პარტია ლელოსა და დროას ლიდერებიც იმყოფებოდნენ. ოპონენტები მათზე ზრუნვის პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. ისინი არ არიან წინააღმდეგი, რომ იპოვონ შესაბამისი საცხოვრებელი ადგილი. ასევე ვცდილობდით, რომ მაქსიმალური კომუნიკაცია ვქონოდა ადგილობრივ ხელისუფლებასთან, იყო გარკვეული სახის კომუნიკაცია, თუმცა შედეგი და პასუხისმგებლობის აღება არავინ არ ისურვა. არავინ არ ისურვა, რომ ამ ადამიანების ბედზე, ასე ვთქვათ, ერთხელ და სამუდამოდ, აი თუნდაც კერძო მეპატრონეებთან გამხდარიყვნენ გარანტი. ჩვენ ოპოზიციური პარტიები, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, უბრალო მოქალაქეები, რომლებიც ამდენი თვის განმავლობაში ვეხმარებოდით ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, არ ვაპირებთ აი ამ ადამიანების გარეთ დატოვებას, დახმარების გარეშე, თუმცა ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა და მან უნდა აიღოს პასუხისმგებლობა რამდენიმე თვე მაინც, რაღაც გონივრული ვადა მაინც მისცეს ამ ადამიანებს, იმიტომ რომ მათმა უმეტესობამ ზოგი აპირებს საკუთარ ქვეყანაში დაბრუნებას, ზოგმა დაიწყო სამსახური და რაღაცნაირად ადაპტირდა ამ ქვეყანაში, ამიტომ რაღაცნაირად ჩვენ ვითხოვთ ხელისუფლებისგან გონივრულ ვადას, რომ ამ ადამიანებს მიეცეთ ადამიანურად ცხოვრების საშუალება. 25 მარტს ბავშვებთან ერთად ჩამოვედით ოდესიდან საქართველოში. ჩვენ უკვე 4 თვე აქ ვიმყოფებით. გაუგებარია სად წავიდეთ და რითი დასრულდება ეს ყველაფერი. არ ვიცით რა ვქნათ, ახლობლებმა დატოვეს საქართველო. ჩვენ აქ ვრჩებით. ველოდებით ნაცნობებს, თუმცა მოვლენ თუ არა ეგეც არ ვიცით. უკვე 4 თვე აქ ვცხოვრობ, არ მინდა ვინმეს უმოდური ვეგონო. სასტუმროს მეპატრონისგან მადლიერები ვართ, რომ შეგვიფარა, თუმცა ახლა ძალიან გვიჭირს. მე პენსიონერი ვარ, ჯანმრთელობის პრობლემები მაქვს, ნერვიულობ, რადგან ქუჩაში ვრჩები. ომს გამოვეკეცით და ახლა აქაც არ ვარ თუ საფრთხოთ.